Bolo aks sakartvelos mesame prezidents televizori e pendenciuri sistemis ganchadeba dagvetsia rom aksso da leibits miutane tora. Ekhra mendenda chemtis tsnobilia mas aks ubralod gagzelda islamis epopeya diktsa da es kidev ertkhel metqoleps aims medatsemulobaze rat sheudzlia ivanishvilis khelisuflebas me mimartos im adamianebis tsinaamdeg romlebits arian misi politikuri da piradi tqvebits ki Teli summit განმავლობაში თუ 4 დღის განმავლობაში ითხოვდა ადამიანი ტელევიზორს ნორმალურ პირობებს, მათთან სახარებაც კი შეტანილი სახარებაც კი დააბრუნებინეს უკან. ყველაფერი გასაგები არის, ეს არის პატარა ადამიანების მცდელობა, როგორმე გატეხონ ისულისკვეთება, რომელიც აქვს მიხეილ სააკაშვილს და რაც გამოიხატა მის მართლა აი ყველაზე უფრო არაორდინალურ, მართლა ჩემი აზრით, არ მინდა ხარ რა პანეგირიკები და ის, მაგრამ ჩემი აზრით ჰეროიკულ გადაწყვეტილებაში რომ შემოსულიყო საქართველოში და დამდგარიყო მტრის პირისპირ საქართველოს სახელით. Სხვა ჩვენს აი სახარება ახსენეთ თქვენ და დეკანოზის მიერ მოტანილ სახარებას ჰქონდა მოოქროვილი ელემენტები და თვლებიოდა მსჯავრდებულს ეკრძალება ფასეული ნივთების პენდენციურ დაწესებულებაში ქონა და ამიტომ არ დავუშვით სახარება. გასაგებია ხო ეს მიზეზები ალბათ გაზომავენ ლეიბის სისქესაც გვეტყვიან რომ 13 სანტიმეტრზე მეტი არ შეიძლება რომ იყოს ლეიბის სისქე და სხვა ყველაფერს მოიგონებენ. ფაქტი არის ერთი რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი არის ციხის საკანში და ღარიბაშვილი და ის ხალხი ვინც გვითვალთვალებს ვინც ყოველდღიურად ჩვენი ცხოვრებით ინტერესდება ვინც გვატერორებს ვინც ყიდულობს ამ ხმებს და ვინც ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ შეინარჩუნოს ძარცვის უფლება აი მასაც ექცევა ისე და აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი როგორ ექცევიან მიხეილ სააკაშვილს საქართველოს ყველა მოქალაქემ უნდა წარმოიდგინოს თუ ასე ექცევიან საქართველოს მესამე პრეზიდენტს რა არის მათი ბედი მაშინ ამ ქვეყანაში როგორ მოექცევიან მათ როგორ გადაულიან მათ ნებას თუ კი იგი იქნა გამოხატული და ეს ხო ჩემი შეფასებების საგანიც აღარ არის პირდაპირ თქვა ქვეყნის ფორმალურმა თუნდაც პრემიერ მინისტრმა რომ თუ ვინმე მოიქცევა ისე როგორც მათ უნდათ მაშინ იქნება იოლის ასჯელი და შეიძლება სულაც არ იყოს და ამით თქვა რომ საქართველოში სამართლიანი ამას მოყვა გამოხმაურებები და როგორც ვიცით საერთაშორისო პარტნიორები ახლაც აქვეყნებენ ამ განცხადებებს და ეს რასაკვირველი არ დარჩება ყურადღების მიღმა როცა პრემიერი ამბობს რომ როგორ მოიქცევა სააკაშვილი იმაზეა დამოკიდებული მას ბრალს დაუმატებენ თუ არა პოლიტიკური სამართალი პრინციპში არის ასეთი შეფასებები საერთაშორისო პარტნიორების ხრიდან და ყველა დიდი გამადიდებელი შუშით აკვირდება ქვეყანა სადაც მესამე პრეზიდენტი ციხეში ეს 2-4-4-ია. დიახ, მაგრამ ერთ-ერთს ვიტყვი, აი რამდენად ექნება ამას ფასი ქართული ოცნებისთვის, იმიტომ რომ ერთი არას ამბობენ საერთაშორისო პარტნიორები და მეორე რამდენად ყავს საქართველოს ხელისუფლება რომელიც ამას ითვალისწინებს. ის რა მე არ მინდა ახლა ვილაპარაკო ჩვენი მეგობრების ნაცვლად, ისინი უკეთ მოახერხებენ თავიანთი აზრის ჩამოყალიბებას, მაგრამ მე ვეთანხმები მათ, როდესაც ისინი ამბობენ რომ საქართველოში დემოკრატიის უკუ როდესაც ამობენ რომ პოლიტიკა არის დიახ დღეს და ადრეს ბევრს უთქვამს რომ პოლიტიკა არის პროკურატურა არის პოლიტიზებული რომ სასამართლო სისტემა არ არსებობს ესე იგი პრაქტიკულად ყველა შემადგენელი სახელმწიფოსი რაც არის ყველაფერზე ლაპარაკობენ ისინი რომ ეს ყველაფერი ქვეყანაში აღარ არსებობს და დაქვემდებარებულია ერთი პირის ნებას ახლა დადგა დრო უბრალოდ შეიკრას აი ეს სხვადასხვა ცნობები აი არ უთ შეიძლება პაზლი აი ეს სიტყვა ვიხმაროთ რომ შეიკრას იკრას რომ სრული სურათი მართლა ყველამ დაინახოს და მათაც თქვან საბოლოოდ რომ ეს აღარ არის სამართლებრივი ქვეყანა. ახლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მე ვფიქრობ რომ ეს არის ორმხრივი მოძრაობა. ერთი არის რა თქმა უნდა კეთილი ნება ჩვენი მეგობრების იმ ადამიანების ვისაც სურთ რომ ეს ქვეყანა იყოს დემოკრატიული ქვეყანა, მაგრამ მეორე და განსაზღვრელი უმთავრესი ჩემი აზრით არის ახლა ქართველი ხალხის გამოსვლები. დღეს იცით ალბათ უკვე რომ პოლიტიკურმა საბჭომ მიიღო ეს გადაწყვეტილება ერთიანი ნაციონალური მოძრაობისათვის ეს ნიშნავს საგანგებო რეჟიმს ქვეყნის ყველა რაიონის ყველა სოფლის პოლიტიკურ პირველად ორგანიზაციაში ეს ნიშნავს არნახულ მობილიზაციას ჩვენი მხარდამჭერების და ამ შემთხვევაში ვიტყოდი რომ აქ მხოლოდ ჩვენ მხარდამჭერებზე არ არის საუბარი იმიტომ რომ ის რაც ხდება ქვეყანაში არ ემუქრება მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრებს ეს არის საფრთხე ჟურნალისტის არასამთავრობო ორგანიზაციის წევრისთვის მარტო ჩვენ საძინებელში არ ცხოვრობს
Ivanishvili da ar ucurebs chven tskhovrebas. Marto chven ar gvismenen, marto chven ar gdevnian, marto chven ar klaven po politikur partieps. Da Lekso Lashkarova shemtkhova amis tskhadi da tragikuli dadasturoba ari, albat dametakhvebit, kho? Es aris gamotsova mteli kartuli sazogadoebis mimart da mas unda gasces kartulma sazogadoeban pasuri. Amitom tu dainakhaven chveni utskhoeli partniorebi rom sakartvelos kuchebshi ari asobit 1000 ადამიანი რომელიც ამბობს რომ მე არ დაუშვებ იმას რაც ერთხელ უკვე მოხდა 1990-იანი წლების დასაწყისში ზვიად გამსახურდიასთან დაკავშირებით რომ ჩვენივე ხელით მოკლათ საქართველოს არჩეული პრეზიდენტი რომ ამის განმეორება არ მოხდება თუ ამ ქვეყანას უნდა რომ კონდეს მომავალი და თუ ამ ქვეყანას და ამ ქვეყნის მოქალაქეებს სურთ თავისუფლება და განვითარება ამ ქვეყნის აი ესეთი არის ახლა ის ვითარება რომელიც ჩვენს წინაშე როდის არის აქცია დიდი თბილისში ჩანიშნული? ჩვენ ასე შევთანხმდით რომ ალბათ ამ წუთებში ან ძალიან მალე ახლა გამოაცხადებს ნიკა მელია პარტიის თავმჯდომარე ამ გადაწყვეტილებას, თუმცა პირდაპირ გეუბნებით რომ ეს არის სულ რაღაცა 4-5 დღის შემდეგ იქნება ჩანიშნული, იქნება სრული მობილიზაცია და იქნება აგრეთვე ის საზოგადოებას დარწმუნებული ვარ რომელიც გამოვა არა იმის გამო რომ ეს არის ჩვენს მიერ მობილიზებული ხალხი. Ახლა ეს არის მთავარი გამოწვევა ყველას წინაშე და თქვენი ნებართვით შევეხები ახლა პოლიტიკურ კონტექსტსაც მიხეილ სააკაშვილთან ერთად იცით რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური კონტექსტი მეორე ტურებთან დაკავშირებით. Ჩვენ მეორე ტურებს ისევე როგორც საქართველოს პრეზიდენტის უკანონო პატიმრობას და მის ამ მდგომარეობაში ყოფნას განვიხილავთ როგორც ორ უმთავრეს ხაზს, ორ უმთავრეს შენაკადს ქართული პოლიტიკური ცხოვრების. მიგვაჩნია რომ აქტიურობა მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით და აქტიურობა და აპოლოგია მართლა იმ კოალიციურობის რომლის შესახებ ისაუბრეს ჩვენმა მეგობარმა პოლიტიკურმა პარტიებმა და აგრეთვე ნიკა მელიამ არის ის ორი შენაკადი რომელიც ჩვენ მოგწევს გამარჯვების და წარმატების შესახებ. ოცნება და ნაციონალური მოძრაობა უბოლო კითხვა მაქვს გახარიას პარტიის წარმომადგენელმა თქვა ცდილობით ჩვენი წევრებთან ეგ ფარულ მოლაპარაკებებში შესვლასო. გახარიას პარტიის წარმომადგენლები უნდა ჩამოყალიბდნენ არიან ქართული ოცნების მხარეს, არიან იმ სიდუხჭირის, იმ უბედურების და იმ განადგურების მხარეს, რომელიც ქართულმა ოცნებამ მოიტანა, თუ არიან დემოკრატიული ოპოზიციის მხარეს. ეს მართლა არის დილემა მათთვის. ეხლა რაღაცა მიეთმოეთი უსმენ ბევრი მათი წარმომადგენლის გამოსვლას, რომ რაღაცა სამთა კავშირი შეიკრას და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა განუდგეს თავის მეგობარ პოლიტიკურ პარტიებს, მართლა დემოკრატიულ, მართლა პროევროპულ ოპოზიციას და ქართულ ოცნებასთან ერთად კოალიციების დამყარებაზე იზრუნოს სადმე, ეს დინამ არ მოხდება. ამიტომ უმჯობესია ისინი ჩამოყალიბდნენ, ჩვენ ჩამოყალიბებულები ვართ, ჩვენ გვექნება კოალიცია, ჩვენ გვექნება წინსვლა, ჩვენ გვექნება გამარჯვება. აი ეს არის ნაციონალური მოძრაობის გეგმა და არა ახლა ლაციცი ივანიშვილის მართლა დეგრადირებულ მთავრობასთან, რომელსაც უბედურების მეტი ქართული ხალხისთვის არაფერი არ მოუტანია.